გამარჯობა ბავშვებო. გიფიქრიათ ოდესმე რა ხდება თქვენ სამუშაო მაგიდაზე მაშინ, როცა ოთახიდან გადიხართ. გგონიათ ფანქრები, კალმები და სახაზავები усულო ნივთებია? ძალიან ვცდებით. ეს ყველაფერი ერთი პატარა გოგონას მაგიდაზე მოხდა, როცა ელექტრონულმა საათმა თვალები დახუჭა. უпроსწორად გული გაუჩერდა. მოემზადეთ, რადგან ახლა გაიგებთ, თუ რატომ არის დრო ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მსოფლიოში და როგორ შეუძლია ერთ პატარა ელემენტს ყველაფრის თავდაყირად აყენება. საათი. ერთი გოგონას არეულ საწერ მაგიდაზე ელექტრონული საათი იდგა. საათს ელექტრონული ეკრანი მას შემდეგ ჩაუგნელდა, რაც პატარა გული ელემენტი გაუჩერდა. რა ხდება, რატომ არ ვიცით დრო? საათს შეხედეთ, აღარ მუშაობს. იმ დღიდან დაიწყო გოგონას საწერ მაგიდაზე ნამდვილი არეულობა. მას შემდეგ არც ერთმა ნივთმა არ იცოდა, რა დრო იყო. ფანქრების ოჯახი მუდამ აგვიანებდა სახლში. ჰეი, უკვე სახლში უნდა ვიყოთ თუ ჯერ არა? ზოგი ფანქარი კი იმდენად დაბნეული იყო, რომ სულ სახლში რჩებოდა. კალმისტრები ძალიან გვიან იწყებდნენ საშინაო დავალების შესრულებას. კარგი, დავიწყოთ. დიახ, მაგრამ მეტისმეტად გვიანია. უკვე ძილის დრო მოვიდა. მაგიდის სანათი კი პირიქით ძალიან ადრე ირთვებოდა, ვინაიდან ეგონა, რომ ძილის დრო მოვიდა. სიბნელეში ნივთები დაბინავებასაც ვერ ასწრებდნენ. ერთმანეთს ხშირად ეჯახებოდნენ კიდეც. ერთხელ სახაზავი წებოს შეეჯახა და ბოთლი დააზიანა. წებო მე არა, მე შენ მიმეწებე. უი, ვინდად გაქვს ბოთლი? მე აქ დიდი ხანია ვდგავარ. და ყველა ნივთი ერთმანეთს შეაწება. როგორ არ გწყვენიათ? ჩვენ ყოველთვის თქვენი იმედი გქონდა. ამ ამბით ძალიან აღშფოთდნენ ნივთები. ყველა დიდ უკმაყოფილებას გამოთქვამდა საათის მიმართ. თქვენ გამო ვერაფერს ვასწრებთ. მგონი მართლა დაგაგვიანდათ. მაპატიეთ. სამწუხაროდ საათი მათ ვერაფერს პასუხობდა. დამტვერილი და მოწყენილი, თვითონაც აღშფოთებული შეჰყურებდა არეულობას, რომელიც მაგიდაზე სუფევდა. მთავარია ახლა ყველაფერი გამოსწორდეს. ცუდსაც ხომ დასასრული აქვს. ერთ მშვენიერ დღეს ბებიამ გოგონას ახალი ელემენტები მოუტანა. საათს მტვერი გადაწმინდეს და ახალი ელემენტი ჩაუდგეს. საათის ეკრანზე მაშინვე მწვანე დაინთო ციფრები. გაუმარჯოს საათს, გაუმარჯოს დროს. ერთხმად შეჰყვირეს ნივთებმა. მენალმა სახურავი აიხადა და ფანქრები დროულად დაბინავდნენ. მაგიდის სანათმა აცალა კალმისტრების დავალების დაწერა და დაბინავება. ნივთები იმდენად ბედნიერები იყვნენ, რომ წარმოიდგინეთ, კინაღამ დაავიწყდათ გაშიშება გოგონას დანახვაზე. არეულობა დასრულდა. დრო კი თავის ადგილს დაუბრუნდა. გახსოვდეთ, როცა ყველაფერი თავის დროზე ხდება, სამყარო ბევრად უფრო ფერადი და მხიარულია. ნახვამდის, მომავალ ზღაპრულ თავგადასავლამდე.